Ama sobelskuya daşbaş, daş aris Türkula daş kuva, kolu başı aris tavi, kriz tavi. Ama sobelski, sorovden kartuelevi, metramete sağlıkmanız bolumdu, şemdek, şemosu vizga, kaveranda sobelli, da şemdek roca, ak, kadmua sağlıs, Türkiye'den, Tolvil, Kristiyanevi, mat muhitane sağlıcılığa daşbaş. Tabiyan sak, aramin ardakvediyat kartueli, da amitom, aritsoden rayer kvamı. Sopozuyla. Rotsa ekti metagayşuyla. Ata sıras samovida akta muyna kula eklesiye. Dahta ak sopeli daşbaş. Dam kolot eklesiye zik agete bulit. Arteris miyxta rol. Es sopeli o zveli akal kalak. Sminda Georgi nakalak evisa. Aseti arteras agete bulit. Xedrulat sadras metoksvete metçünete saukunis artera. Da es nişnam sorum. Am adgilas უკვე ნაკალაკები იყო როცა წარწერა გაკეთდა ხოლო მანამდე იყო ქალაკი ვახუშტი ბატონიშვილის აღწერაში მან აღწერა მთელი თრიალეთი და სხვა კუთხეებიც და აქ წერია რომ თრიალეთს ახალ ქალაქს კომლი ამდენი და ამდენი ესე იგი როცა 1721 წელს გააკეთა ეს აღწერა აქ ცხოვრობდა ხალხი 7 კომლი მართალია მაგრამ ჯერ კიდევ აქ ქართველები ცხოვრობდნენ ხოლო მე-18 საუკუნის მანძილზე, რადგანაც საზღვარი სულ ახლოს იყო თურქეთთან, ჯავახეთი, მესხეთი ეკუთვნოდა თურქეთს, აქედან ხშირი იყო შემოსევები და ეს თრიალეთი მთლიანად განადგურდა გავერანდა. თრიალეთის საერისთავოში დღემდე შემორჩენილ ძეგლებს შორის დაშბაშის წმინდა გიორგის სახელობის ეკლესია განსაკუთრებული და გამორჩეულია, რადგან მთელ რაიონში ეს არის ერთადერთი გუმბათოვანი ტაძარი. თუ არ ჩავთვლით ჟამთა სიავის გამო დაკარგულ გუმბათის ყელს, ეს ეკლესია დღემდე თითქმის ძირითადად თავდაპირველი ფორმებით არის შემორჩენილი. დაშბაშის წმინდა გიორგის სახელობის ეკლესია ჯვარგუმბათიანი ხუროთმოძღვრების ყველაზე მარტივ სახეობას წარმოადგენს, მაგრამ პროპორციული მოხდენილობა მშენებლობის ტექნიკის მაღალპროფესიონალური შესრულება და მდიდარი დეკორატიული სამკაული მას თრიალეთის საერისთავოს ერთ-ერთ მთავარ ნიმუშად წარმოაჩენს. ეს ეკლესია აშენდა 988 წლამდე. მისი ამშენებელი არის რატი ერისთავთერისთავი, რატი ბაღვაში. რატიმ ამ ეკლესიას მოათავსა წარწერა, წერია ტაძრის შესასვლელში, რომ მადლითა ღვთისაიდა ქრისტე ადიდე რატ ერისთავთერისთავი. ტაძრის მთავარის სამხრეთის შესასვლელზე ასომთავრული თამოკვეთილი აქ ტიტორის სადიდებელი წარწერა. მადლითა ღვთისაიდა ქრისტე ადიდე რატ ერისთავთერისთავი. კტიტორი არ დაკმაყოფილებულა ერთჯერადი მოხსენიებით და მეორედ აღმოსავლეთ ფასადის მდიდრულად მორთული სამკაულის ჩუქურთმაში კვლავ ჩართულია წარწერა შემდეგი შინაარსით: ქრისტე ადიდე რატ ერისთავთერისთავი. წმინდა გიორგის ეკლესია მნიშვნელოვანია თავისი წარწერებითაც და ცნობილია, რომ ამ ტაძრის კედლებს შემოუნახავს 12 მნიშვნელოვანი წარწერა. ეს არის მხედრული წარწერა, ერთ-ერთი მნიშვნელოვანი, რომელიც ეკუთვნის მელქისედეკ კათალიკოსს და აქ წერია, რომ ღმერთო შეიწყალე მელქისედეკ კათალიკოსი და შვილნი. ასევე ამავე კედელზე ჩემს უკან სარკმლის დეკორში არის რატი ერისთავთერისთავის კიდევ ერთი წარწერა, რომლის მიხედვითაც ეს ტაძარი არის აგებული ამ მოღვაწის მიერ. გაუკაცრიელებულ და მიტოვებულ ტაძარში ერთ-ერთ მლოცველს კარის ღრუბზე ამ ადგილას დაუტოვებია წარწერა წმინდა გიორგი ნაქალაქევისა. ამ წარწერიდან ირკვევა, რომ ეს ეკლესია აგებულია ნაქალაქევის წმინდა გიორგის სახელობაზე. მიუხედავად შენობის სიმცირისა, არქიტექტორის შემოქმედება საკმაოდ მნიშვნელოვანი და შესამჩნევი მოვლენაა ქართული ხუროთმოძღვრების ისტორიაში. განსაკუთრებულ ყურადღებას იქცევს მისი დეკორატიული სამკაულის თავისებურება. შენობის გარემასების კუთხეთა გადაკვეთაზე ოთხივე შემავალ კუთხეებში ჩასმულია დეკორატიული ტრომპი. ასეთი ხერხი მხოლოდ კუმურდოში გვხვდება, მაგრამ ფასადების დეკორატიულ სამკაულში აქ უფრო მეტი ორიგინალური მხატვრული ძიებანი და არქიტექტორისა თუ დამკვეთის გარკვეული თემატური ინტერესებია ასახული. დეკორატიული სამკაულისთვის რეპერტუარის დადგენისას ხუროთმოძღვარს უპირატესი ყურადღება გაუმახვილებია ქრისტიანული ხელოვნების სიმბოლური საიდუმლოებისადმი. ამ მხრივ გამოირჩევა სამხრეთის ფასადი. მთავარი დეკორატიული აქცენტი ამ ფასადზე სამხრეთის მკლავის მრგვალ სარკმელთან არის დასმული.
მთლიან ქვაში გამოკვეთილი კედლის ქვის ზედაპირიდან მცირედი ამოწეული ეს რელიეფური კომპოზიცია სამი გამოსახულებიდან არის შედგენილი და შუაში მრგვალი სარკმელი აქვს. თვით სარკმელი მხატვრული თვალსაზრისით დეკორატიული ანსამბლის ელემენტად არის გააზრებული და ფართო მრგვალ გვირილისებურ საპირეშია ჩაფლული. მას ერთი მხრივ კვარცხლბეკზე დასვენებული გოლგოთის ჯვარი ამკობს. მეორე მხრივ მარცხნივგაწვდილი ხელით დაჭერილი კელაპტარივი თანთებული და გასხივოსნებული ჯვარი. ეს სიმბოლური კომპოზიცია აგებულია მოძრავ სიმეტრიულ წონასწორობაზე და ჩანს, რომ იგი რატის ხუროთმოძღვრის შემოქმედების ნაყოფია, რადგან მსგავსი გადაწყვეტა სხვაგან არ გვეგულება. წმინდა გიორგის ეკლესია მოხდენილად არის აღმართული წალკის მუნიციპალიტეტის სოფელ დაშვაში, ხრამის ქარაფოვან ნაპირზე და მისი მკვეთრი სილუეტიდან გამომდინარე გამოირჩევა თრიალეთის პეიზაჟში. აქ ტაძრის შესასვლელის თავზე არის წარწერა, რომლის მიხედვითაც ეს ეკლესია აუგია რატი ერისთავთ ერისთავს მე-11-მე საუკუნეებში. დაშვაშის წმინდა გიორგის სახელობის ეკლესიის კედელზე გამოსახული ფრთოსანი წმინდანი მთავარანგელოზი უნდა იყოს. მას ჩვეულებრივ უწერულო შოჭაბუკად ასახიერებენ. შუა საუკუნის ქრისტიანული ხელოვნების იკონოგრაფიაში წვერულაშით გამოსახულ მთავარანგელოზს იშვიათად, უფრო გვიან პერიოდში თუ შევხვდებით. აქ რატომღაც შერჩეულია ეს იშვიათი იკონოგრაფიული ტიპი. დეკორატორს განსაკუთრებული სიკაშკაშე მიუცია ამ რელიეფისთვის. მას წითელი საღებავით დაუფარავს ფრთოსანი წმინდანის თმები, წვერულაში და მკერდსაბამი მედალიონი. წმინდა გიორგის ტაძრის სამხრეთ შესასვლელის თავზე გამოქანდაკებულია ტრომპის ზედაპირზე კიდევ ერთი რელიეფი. აქ წარმოდგენილია წმინდანის სრულიად უჩვეულო გამოსახულება. აქ არის გამოქანდაკებული წვერულაშიანი ანგელოზი და ამ ანგელოზ გვერდით აქვს ასომთავრული წარწერები, რომელიც გვამცნობს, რომ ეს არის წმინდანი, თუმცა აქ არ არის დაკონკრეტებული და კერძოდ რომელი წმინდანია ის. ეს ანგელოზი არის მიპრობილი ტაძრის შესასვლელისკენ და როგორც ეტყობა, ის მოწოდებულია ტაძრის შესასვლელის დასაცავად. რამდენადაც სამხრეთის ფასადის სამკაულში თავიიჩინა განსაკუთრებულმა ორიგინალურმა მიდგომამ, როგორც თემატიკური რეპერტუარის შერჩევის, ისე მის მხატვრულ გადაწყვეტაში, ამდენად ასეთივე ორიგინალურობის კვალი არატყვია აღმოსავლეთის სარკმლის სამკაულს. მისი საპირე ოთხკუთხა დეკორატიული ჩარჩო შევსებულია იმ დროისათვის მეტად დამახასიათებელი სტერეოტიპული ორნამენტული სახეებით. თვით ჩუქურთმის ნახატიც არ არის ისეთი მტკიცე, როგორც სამხრეთი ფასადისა, რაც სხვადასხვა ოსტატის ხელზე მეტყველებს. ეკლესიის ადგილზე იდგა, როგორც ისტორიკოსები ამბობდნენ, ძველი მეგალითური ციხე. მეგალითური ციხე ნიშნავს დუღაბის გარეშე აშენებულ ციხეს. ეს შენდებოდა დაახლოებით 2000 წლის წინ ჩვენს წელთაღრიცხვამდე და ამ უზარმაზარი ლოდები არის ერთმანეთზე დაწყობილი. ბევრია ეს თრიალეთში, ჯავახეთშიც მეგალითური ციხეები და ამ ციხის ქვებიდან, როგორც ჩანს, აშენდა ეს ეკლესია, გათალეს ეს ქვები და ააშენეს ეს ეკლესია. წმინდა გიორგის ეკლესიის გუმბათი, როგორც ჩანს გადარჩენილი ფრაგმენტებიდან, საგანგებოდ ყოფილა გაფორმებული დეკორატიული სამკაულით. დამაგვირგვინებელი კარნიზის ცალკეული ქვები, რომლებიც გაფანტული იყო ეკლესიაში და სახურავზე, ერთგვარ წარმოდგენას იძლევიან რატის ხუროთმოძღვრის მთლიან ჩანაფიქრზე. კარნიზი მდიდრულად არის მორთული ფოთლოვანი წარმოშობის ჩუქურთმებით. ეს ეკლესია გუმბათიანი იყო თავის დროზე, მაგრამ ამჟამად გუმბათი არ აქვს. გასული საუკუნის 70-იან წლებში აღადგინეს კომუნისტებმა და ჩამოქცეული იყო ნაწილი ამ ეკლესიის, მხოლოდ გუმბათი არ აღუდგენია და ასე უგუმბათოდ არის დღეს. თუმცა გუმბათის ქვები ნაწილი აქ არის ტაძარში ინახება და მისი აღდგენა ძალიან ადვილია. მხოლოდ აი მსურველი არ ჩანს ჯერჯერობით, რომ გუმბათი აღადგინოს და ასე დამახინჯებული სახით გვაქვს დღეს და ფაქტიურად დაკარგული აქვს ვიზუალური მხარე.